მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი თემატური გაშლები, ტაროს გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. თქვენ წინაშეა ოშო ძენ ტარო და დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. Უახლოვეს პერიოდში რა წავა თქვენი ცხოვრებიდან და რა შემოდის? ნახოთ აბა. Რა გადის თქვენი ცხოვრებიდან და რა შემოდის? მოდით ნახოთ რა ინფორმაცია აქვს ოშო ძენ ტაროს თქვენთვის. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ ხართ ის ადამიანი, ვისაც პირდაპირ რეზონირდება აი ეს ინფორმაცია, რა ინფორმაციასაც მოგაცდით ოშო ძენ ტარო. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. შეგახსენებთ თემატიკას. Რა გადის თქვენგან უახლოეს პერიოდში, რა გავა თქვენგან და რა შემოვა? Ვნახოთ. პირველი ვარიანტი. Პირველი ვარიანტისთვის, ნახოთ, ჯერ რა გავა, რა გადის უახლოეს პერიოდში, რა განებებთ თავს, აბა ნახოთ, რა გადის თქვენი ცხოვრებიდან. პირველი ვარიანტისთვის. Და რა შემოდის? Ახლო პერიოდში, ახლო მომავალში რა შემოდის? ესე იგი, რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან, რაღაცა ძველი, რაღაც გარდამავალი პერიოდია თქვენ ცხოვრებაში და რა შემოდის? ნახოთ აბა რა გადის. ნახოთ. გადის თქვენი მარტოობა, გადის თქვენი დათრგუნულობა, გადის თქვენი ნერვიულობა და გადის თქვენი დეპრესია და ფიქრები. Თქვენი სტრესული მდგომარეობა, გადის თქვენი მოლოდინი, ლოდინის რეჟიმი, გესმით? აი ლოდინის რეჟიმში ხართ, რაღაცას ელოდებით. ელოდებით რომ რაღაცა კარგი მოვა, რაღაცა კარგი შემოვა თქვენ ცხოვრებაში. აი ეს მოლოდინის პერიოდი მთავრდება, გენაცვალე, გესმით? Და გადის თქვენი დათრგუნულობა. Აი ნახეთ, ეს დათრგუნულობა პირდაპირ აი აისახება თქვენს ნერვულ სისტემაზე, არა? Araisaheba, თქვენს ჯანმრთელობაზე. Ასეთი ინფორმაცია აუცილებლად აისახება ჯანმრთელობაზე. Ეს არის ძალიან ისეთი ნეგატიური ენერგია, რომელიც არის ჩახშობილი ადამიანში. ჩახშობილი და აი ვერ ანთავისუფლებს და შიგნიდან ღრნის ადამიანს, გესმით? Აი ეს ფიქრები, ეს რაღაცა უკმაყოფილება თავისი ცხოვრებით, უკმაყოფილება და რაღაც ვიღაცების მიმართ უკმაყოფილებაც შეიძლება იყოს. Და აი ეს მოლოდინის რეჟიმი გადის თქვენგან და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი. აი ნახეთ, თქვენ სულიერად მარტო ხართ, სულიერად და ფიზიკურად, თუმცა გაქვთ სურვილი რომ გიყვარდეთ, რომ უყვარდეთ, გესმით? თქვენი გულის ენერგეტიკული არხი არის ამისთვის მზად, რომ თქვენ მიიღოთ ეს სიყვარული და ასევე გასცეთ. აი ნახეთ, თქვენ მზად ხართ ამისთვის, რომ მიიღოთ ეს სიყვარული. Შემდეგ ეხლა ვნახოთ რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რა შემოდის, აბა ვნახოთ. თქვენ უნდა დაანებოთ თავი ძველებური სტილით, ძველებური ფიქრებით ცხოვრებას, ასე ვთქვათ, წარსულში ნუ იქნებით ჩარჩენილი, წარსულიდან გამოდით, წარსული წარსულს გაატანეთ, წარსული არის მკვდარი. თუნდაც ჩემი ყოველი ნათქვამი სიტყვა, ვთქვი სიტყვა, ის უკვე წარსულია, გესმით? ყოველი ახალი სათქმელი სიტყვა, ეს არის მომავალი. Თქვენ ნუ ცხოვრობთ ჩემო კარგო რაღაცა წარსულის ფიქრებით. აი თითქოს რაღაცა ოჯახშიც, თითქოს თქვენს აღზრდაშია რაღაცა დაშვებული შეცდომა, თითქოს რაღაცა მომხდარა თქვენს წარსულში. ეს ყველაფერი აისახა და დაილექა თქვენს ქვეცნობიერში და თქვენს გონებაში, რაც ხელს გიშლით
ახალი, კარგი, პოზიტიური რაღაც-რაღაცების შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ ნახეთ რა ხდება. თქვენი ცხოვრება ივსება რაღაც ახალი ნიუანსებით, ახალი ხედვა ჩანს, აი აქ ახალი შთაბეჭდილებების პერიოდია. აშკარად ეს არის თქვენ ცხოვრებაში რაღაცა გარდამავალი პერიოდი, რომელიც არის სახეზე პირდაპირ. ტკივნეული წარსული გადის, როგორც ვხედავთ და მოდის ახალი მომავალი. მაგრამ რასაც თქვენ დარო გაფრთხილებთ, ეს არის ის, რომ თქვენ განთავისუფლდეთ წარსულის პატერნებიდან, წარსულის ფიქრებიდან და წარსულის აი აზრებიდან. აზრებიდან, ზოგიერთი თქვენი აზრი არის მცდარი რაღაც მოვლენების მიმართ. ამიტომ ბევრი რამე უნდა გადაახალისოთ თქვენს გონებაში. ბევრი რამე რაღაც რაღაცა მიმართულებებით. ხო, აი ჩემო კარგო, აი ახალი ხედვა. ახალი ხედვა და ბედნიერება. აი ეს ბედნიერება როგორია, იცით? აი როგორც ცაზე მოწყვეტილი ვარსკვლავი რო დაეცეს ადამიანს, ბედნიერების ვარსკვლავი რაღაც აი ისეთია. აი ნახეთ. და ყველაფერი, ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ თქვენ ცხოვრებაში შემოდის რაღაცა სიახლე. თქვენ ცხოვრებაში შემოდის რაღაცა ძალიან დიდი სიახლე, დიდი ბედნიერება. რასაც მთლიანად იმსახურებთ თქვენ. თქვენ უკვე შეგიძლიათ, რომ აი რაღაცა პერიოდი ფეხი-ფეხზე გადადებული ქონდეთ და დატკბეთ უბრალოდ აი ამ თქვენი მოსაოდნელი ბედნიერებით. Ну, რა თქმა უნდა, აქ იმის თქმა კი არ მინდა, რომ თქვენ ხიბლში ჩავარდეთ ახლა. არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრება რაღაცა ისეთი ამპლიტუდის მსგავსია, ხო? კიბესავით, ავდივართ, ჩავდივართ, ავდივართ, ჩავდივართ. ხან ბედნიერები ვართ, ხან დამწუხრებულები, ხან ისევ ბედნიერები, ხან ისევ დამწუხრებულები. თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ გონება და ჭკუა დაკარგოთ და არც იფიქროთ ის, რომ სულ იქნება ეს. ეს ბუნებრივია, სულ ესეთი ბედნიერება არ იქნება, ხო? ამიტომ გაუფრთხილდით თქვენ ამ ბედნიერებას და ჭკვიანურად მიმართეთ, ჭკვიანურად გესმით, ჭკვიანურად მართეთ ეს თქვენი ბედნიერება, რასაც თქვენ გთავაზობთ მომავალი. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ანუ ვსაუბრობთ ჩვენ ესე იგი ასეთ თემაზე. ოშოძენდა რო იშლება თქვენთვის და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. უახლოეს პერიოდში რა გტოვებთ თქვენ, რა გადის თქვენგან და რა შემოდის? სიახლეები, ხო? რა ძველი გტოვებთ? ძველი რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან და ახალი შემოდის უახლოეს პერიოდში. აი სადღაც 15 დღე, აი რაღაც აი ესეთი ერთი თვე. ერთი თვე დაახლოებით აი ესეთი. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ სიტუაციას. ესე იგი, რა გადის თქვენგან? ძველი რა გტოვებთ თქვენ, აბა? რა გტოვებთ თქვენ? ძველი რა გადის თქვენი ცხოვრებიდან? ვნახოთ, აბა. რა გადის თქვენგან? ვნახოთ, აბა. და სამაგეროდ რა შემოდის სიახლეები, აბა ვნახოთ. ღმერთმა ქნას კარგი პასუხი იყოს ეს წამოყვა მეორე არგანი. და აბა ვნახოთ, რა სიახლე შემოდის, აბა ვნახოთ. რისთვის უნდა იყოთ მზად? რა გადის თქვენგან, აბა ვნახოთ, რა გადის? რა გადის? აჰა. აქ გადის ჩემო კარგო რაღაც პარტნიორული ურთიერთობა, როგორც ეტყობა მთავრდება რაღაც მეორე ვარიანტისთვის, ვამბობ, რაღაც პარტნიორული ურთიერთობა და აი ამ პარტნიორებს შორის ერთ-ერთი რაღაც ძალიან ცუდად მოიქცევა აი ამ ურთიერთობაში. სავარაუდოდ ალბათ თქვენი პარტნიორი, იმიტომ რომ აქ ამოდის უფრო ძირითადად მამაკაცი, რომელიც აი როიტყვენ უღირსი, უღირსია აი ამ ურთიერთობასთან მიმართებაში, თქვენთან მიმართებაში უღირსი. ის უნდა გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან ყოველ მიზეზ გარეშე. თქვენ ამას ელოდებით, როდის გავა სხვათაშორის. ჰქონდათ ადრე გრძნობა, მაგრამ ეხლა უკვე ნატრობთ, რომ ის გავიდეს. და ამაზე უკვე ფიქრობთ, რომ აი ნახეთ, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ საჭიროებთ ფსიქოლოგიურ დახმარებას, ვინაიდან აი ამ პიროვნებისგან იმდენად ხართ
Roitcan că ei gosti varul ex nu paragat, am agram imdinat sudat moigt, imdinat sudat mogecat rom, tcven sa ciro psihologul dahmare, am agram imedi iar o la peric argatic ne vada, amast cantiton moulit. Moglet ai es gadis, tcven sa asul și ai es ambavim, da modit na hotaba, ai acve ce avec it trebi, asul ze ce avec it trebi, rogur da acte, tcven tas. Rogor daaghtsevt tavs. Nu daaghtsevt tavs asetnairat martalia mtkivneuli tsarsulia qualaperi, magram es miiget tken rogorc kargi gamotsdileba, rogorc tsxoribiseuli gaqvetili, rogorc samqaros mieri gamotsda. Es tken gamogadgebat momavalshi. Ratkma unda autsilbat gamogadgebat qualapridan, qual gansastildan chven unda vitsodet kholme ragats sachveno ragats sasargeblos gamotana. Gesmit? Qualanairi gansastildan. Nu garda imisa ro ogdats gardatsvaleba nu ikneba naadrevi adamien adamienis naadrevi gardatsvaleba qual jamtelat viqot qual ojakhebshi iqos jamteloba to danarcheni qualapers moevleba viqot jamtelat Vigot jamtelat da, tavaria jamteloba da, ademeni jamteli rom ari kho, mere qvelapris gaketebis khalisi aqs, gesmit, gekmebits modis, kreativulia, khalisi uchndeba samushaosi, mushaobis da, ra vitsi, qvela tavari aris jamteloba, sakutar tavs mikhedet. Shemdeg, momavali, ra shemodis. Ესე იგი, როგორც ვთქვით, გადის მომაბეზრებელი პარტნიორი თქვენი ცხოვრებიდან და აბა ვნახოთ რა შემოდის. თქვენს ცხოვრებაში რაღაცა პერიოდია, გარდამავალი პერიოდი, ნახეთ. Გარდამავალი პერიოდი, მტკივნეული პერიოდი, სავარაუდოდ ეს მტკივნეული პერიოდი უკავშირდება აი ამას, რომელიც მიდის რა ქვია, წარსულში. Აი ნახეთ. Აი თქვენ იცით როგორ ხართ, თითქოს რაღაცა დიდი სიმძიმე მოგეხსნებათ, გესმით, აი ამისი გასვლით თქვენი ცხოვრებიდან, დიდი სიმძიმე და როგორც იქნა, აი გამოხვალთ, აი შეიძლება ვერც კი არც კი გჯეროდეთ, რომ ნუ თუ თავისუფალი ხართ, თქვენ თავს ეკითხებით, ვაიმე რა ბედნიერება, რომ თავისუფალი ვარ და აი შვებით ამოისუნთქავთ ეს თავისუფლება, ნახეთ. თქვენ აბა აი ესეთი თავისუფლება გელოდებათ ჩემო კარგო ბედნიერების სახით. აბა ვნახოთ, აი ამასთან ერთად, ამ თავისუფლებასთან ერთად, აი ნახეთ კიდევ რა ჩანს. აი შეზღუდულობა, რომელიც წარსულში ქონდათ თქვენ. თქვენს პიროვნულ ღირსებას ძალიან ბლოკავდა ეს პიროვნება, ვინც იყო თქვენს წარსულში, აი აქ. თქვენს პიროვნულ ღირსებას ძალიან შეურაცხყოფდა და ძალიან დათრგუნული ხართ. Ხო, და მომავალი, ეხლა ვნახოთ მომავალი. აბა ვნახოთ, აი ჩემო კარგო მომავალი, ნახეთ რას გიმზადებთ. ნახეთ რას გიმზადებთ მომავალი, როგორი მომავალი შემოდის თქვენ ცხოვრებაში. ბწყინვალე, მრავალმხრივი, მრავალმხრივი, აი აქ ხედავთ წახნაგს. ძვირფასი ქვა არის ეს წახნაგი, რომელიც მოასწავებს მრავალმხრივ ბედნიერების შემოსვლას თქვენს ცხოვრებაში და აგრეთვე ქვეცნობიერიც გაგივითარდებათ. Ну ყოველივე ამის მერე, საერთოდ ყოველი განსაცდელი ეხმარება ადამიანს, რომ მესამე თვალი უფრო მეტად გაიხსნას და უფრო მეტად ინტუიციურები გავხდეთ. Ასე რომ განსაცდელების არ შეგეშინდეთ, კიდევ და კიდევ გიმეორებთ, თავარია რომ ვიყოთ ჯამრთელად და ყველაფერს მოევლება. Აი ესეთი იყო ორი ვარიანტი თქვენთვის შემოკარგებო და ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე. თქვენს წინაშე იყო ოშო ძენტარო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რა გადის თქვენგან და რა შემოდის? რა გადის, რა, ესე იგი, ძველი რა გტოვებთ თქვენ, ხო? აი ძველი, რაც გახრჩობდათ, რაც გაწუხებდათ. Რა გადის თქვენგან და რა შემოდის ახალი? ორივე ვარიანტში თქვენ იმსახურებთ ბედნიერებას და ასეთი ბედნიერება თქვენ გელოდებათ უახლოვეს პერიოდში, სადღაც 1-2 თვეში. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემო კარგებო, აი ესეთ მშვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ და ლაიქებაზე.
აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. Da, ქვეში გახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის და ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც ყველაფერი, ყველა აპლიკაცია, სადაც ჩვენ შეგვეძლება ვიდეოზარით დავეკონტაქტოთ ერთმანეთს და იქ მითითებულია ტელეფონის ნომერიც. Da, mai ce gasene, ce îmi telefonul este numărul 599 577 383. 599 577 383. Თქვენს მიერ წინასწარ მოფიქრებული შეკითხების მიხედვით გაიშლება ტარო. თქვენ ამ შეკითხებზე გაგეცემათ პასუხი ტაროდან. თქვენ ამ პასუხებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Ai zis că sunt israțuna metcva, mi-a zis rot, ce-am tăiat, bă, din ire, bă, argat opna, adlutron mi-a urât, da, mi-a smet, mama va ce-a hoit ramte.